თემურ ჯოჯუა პატრიოტთა ალიანსის სიაში მეორე ნომერი იყო. ან ბორჯომის საოლქო საარჩევნო კომისიას რეგისტრაციიდან მოხსნის მოთხოვნით გუშინ პირადად მიმართა. განცხადებაში ჯოჯუას კანდიდატურის მოხსნის მიზეზი არ დაუკონკრეტებია. კანდიდატებმა მოგმართა წერილობით. წერილობითი განცხადებით, რომელთაც მოითხო მისი მოხსნა რეგისტრირებული პარტიული სიიდან. კანდიდობის შესაბამისად, კანდიდობის წესისა და ვადების დაცვით, ჩვენ არჩევნულ მოქალაქის განცხადების გათვალისწინებით, მოგვიქნით მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ მოქალაქე მოხსნილიყო რეგისტრაციიდან, შესაბამისად, ერთით ნაკლები პარტიული სიით გაგრძელებენ ისინი, ასე ვთქვათ, მონაწილეობას თვითმმართველობის არჩევნებში. პარტიის მერობის კანდიდატი ბორჯომში ზაზა ჩაჩანიძე ამბობს, რომ ჯოჯუასთან არ უსაუბრია, თუმცა რეგისტრაციიდან მოხსნის სავარაუდო მიზეზებზე საუბრობს. ამბობს, რომ ჯოჯუა მისი მეგობარია და პროფესიული ნიშნით შეირჩა. აქვე ადასტურებს, რომ პარტიული სიის მეორე ნომერი ბორჯომისა და ბაკურიანის ყოფილი მიტროპოლიტის მეუფე სერაფიმეს ძმაა. კი, რა თქმა უნდა, როგორ დავადასტურებ? დარწმუნებული რომ ზეწოლა იყო, ამას ყველაფერს გავერკვევი, ზუსტად რო არ ვილაპარაკო ზოგადად, და გეტყვით ყველაფერს რამოდენიმე დღეში. დარწმუნებული რომ ზეწოლები იყო. რა პრინციპით შეირჩა ეს ადამიანი? ეს ადამიანი არის ჩემი დიდი ხნის მეგობარი, რომელიც არის ძალიან მაგარი ურბანისტი. როცა ვსაუბრობთ, ალბათ მოგისმენიათ იმ პროგრამაში, რომ ვიძახი, რომ აუცილებლად უნდა დაიწყოს ბორჯომის განვითარების გეგმა და ურბანული დაგეგმარება. ზაზა ჩაჩანიძე არ აკონკრეტებს ვისი მხრიდან გულისხმობს ეწოლას. იგი ჯოჯუასთან შეხვედრის შემდეგ დეტალების გასაჯაროებას გვპირდება.